მგზავრებს უკვირთ. უი ქალი, ძაფია. Да, მაგვირდებიან და გაშერდებიან კიდევ ასე ავარიულ სიტუაციას მიქმნიან წინ რომ არჯერათ ქალია შემოწმებას დამიწყებენ ხოლმე გადმომხედავენ გადამხედავენ. მართლა ქალი ყოფილა მალად ის გაგიმოჯოს რა ენერგია გაქვს როგორა უძლება მიმას. ჩვეულებრივად. არა მაქვს მაგაზე პრობლემა, გარტულება არა. მიყვარს ჩემი პროფესია და იმიტომ. ჩემთვის ძიმე მომენტი იყო ის, რომ აი მოძრაობის დროს ძალიან რთულია. ახლა არ არიან პროფესიონალი მძღოლები და მიდიხარ და უცბად გიმოხრუჭებენ მანქანას. და ეს ხალხის რეაქცია არ იცის ტარება. აი ეს არის ჩემთვის გულსატკივარი და უფრო ძნელად გადამაქ ეს სიტყვა. რამდენი წელია მუშაობ და არ იცის ტარება ვიტყვი. ყველაფერი იმად გადამაქ ხოლმე, აი. რო ხუმრობაში გადავიტანო ხალხთან, რომ ცოტათ არ მომიქცეს ხალხი, ვიცი ხალხი გაღიზიანებულია და იმიტომ რომ ამოდიან და ისა ძლივს რომ ამოდის, ამოდი ქალო, რას უყურებ, მეუბნებია მოხუცებს, გადააგდე ეს ჯოხი რად გინდა. და რო გადმოხედავენ, ვინმე ლაპარაკებაო იქეთ აქეთ. მინდა მძღოლი ქალია, გენაცვალი და ლოცვა-ლოცვაში ჩავლენ ხოლმე ეს დაფასების ის დავკარგეთ. რატომ არის არ ვიცი. ვერ ხსნი ამას. ერთს უჭერს, მეორეს უხსნის, მაგრამ ჩვენ ხო ცოდვები ვართ, მთელი დღე მუშაობთ, მთელი დღე ხალხთან რო გვაქვს საქმე. ხო არის არა, დასაფასებელი ჩვენი შრომაც.